Eterșia curierii Tormețadze, Halambev, Samar, Urușadze, Gagacnov, Amcutev și Sakalakosa, Samartl și Zmebis, David de Guga, Kakulebi, Samartl procesit, Reba. Mosamartl Mundamiros, Gadeskodileba, Kotihonzie, Bishepar de Bishesahab. Procuratura Patim Robasit, Hos, Advocati Gira, Osmat Bralic, Gufru, Adumkrolo, Bismtelo, Bashi, Sasuri, Sukan, Nukotasada, Ierariședzina și Nehoașit, Aukanes. Dacă Bulebi Arcert Natal și Bras Arahiereben, Kamudzebis informații, 87 mai, Arahișul Skuchaze, Ace Metigasola, Sored Zmeb, Kakulebi, Supravședeba. Daicra Uripiri, Arabs Gambrutskul, Mad Bralik, Idev Daumzindet, RTT Versit, Matisaheli, Niko, Koarac, Helias, Lobisak, Mesat Supravședeba. Hatuna Gagnze Gotova, Pida Pireter și Hatuna Detale Absolda, Bicengan. Tamar, tuti, unda daicos, ahkotis, ronizie, vestan, dacă și bulis, hdoma, romlepsa, romlepsa, zaestre, bienț, mebi, kakulie, biu, kambauitin, mhare, tac, aromat, gen labida, adukat, madris, kide, vert, haganet, hadarom, arcer, zardgen, nil, pralde, bași, dawit, da, guga, kakulie, bi, taus, damna, șauet, arc, noben, matro, gort, nobile, brali, debat, sami, muhli, terti, holazem, zime, saris, șeier, rebuli, taus, da, smara, eșulis, kucheze, razdec, mat, gupurat, ganzrah, kolobis, stelobak, zardgen, li, adukat, am pus rom săcmiș masale pentru că gaiți da, chiarim tăcite bula bebi gămozi, băs jergerobit săcmeși, ar gaiți nu. Dreun del sasam artos, xdo maze procurorit xobs. Bralde bula bistis, patim robișe perde băs, adocatski auks mămzade buli. Alternativul își omt gawa bade, ismoit xobs giraos. Tânxis gan sas graski mosam artles miandobs. Sasam artos proces da estreba Davita Guga Kakulie biste de dar omelit, ucai movita sasam artos sasam artos tuntza media stan comentari ar gaiți. Bicitrom, Brandel, Casamart, Stomaze, Braldeba, Shuam Golos, Akatis Gonizia Bisahit, Patimovis, Gamma Penebas, Chen, Movit Hot Giros, Gamma Penebas, Tunsa, Dawalo Debita, Nahot Sasamartlo, Ragadot Kodelebas, Mirex, Kralovic, Talovic Natlosi, Kitsevuleba, Dasabutevulivara, Diskera, Choris, Suara, Distandardit, Tatsaradist, Armand Geneli. Am tot dat un evoluat rom, am sacmeze, sabolo și degat, mi-e imas rom, am niște lipirebi, am pral de bisam na tot ce au slăbit, gamar tot de bine. Rogori Kneva, Bosamartlis, Gadat, Ilebaz, Uahlois, Ertaci, Unda Gahtes, Snobili, Rogori Sukogit Harit, Zmeb Kakuleb, Sam Muhlitak, Bralit, Ardgenili, Tumca, Šesad Zlebelia, Mat, Suasis, Hli Samartlis, Sakmezet, Ahali Bralit, Daimat, Saubarian, Niko, Koarac, Helias, Mkulelobis, Sakmezet, Romlis, Figurant, Ebicarian, Dakaubuli, Zmebi, Tumca, Ami, Martulebi, Džerdžerobit, Kamudzeba, Reper, Sambobs, Garda, Imisarom, Sagamudzeba, Mokmedebebi, Akti, Urad, Mimdinareops. Didi madloba Hatuna Gagridze Gortsoboda kurieris pirdapir eterši. Sagamudzebo samsakhurma oficialurat dadastura turki biznesmenis Galip Ozturkis dakaveba. Biznesmeni ganzakutrebit didi odenobit gadasakhadistvis tavis aridebis, khalbis angarisorebo dokumentebis damzadebisa da gamoqenebis. Aseve ukanono shemosavlis legalizatsiis shesadzlo faktebze dakaves. Batumshi biznesmenis kutnusastumroshi chxreka randomime saati gzeldeboda. Sagamudzebo samsakhurma finansur dokumentatsiastan ertad chxreki shedegad amoiqo psikhotropuli da narkotikuli sashualebebi. Ozturkis sakutrebashia Metro Holdingi romelis Batumși umschule turistul obiecte psfops. Maciori sa odhas ormuzat hutmet nomriani sa stumroie peoria in turisti Metro Sky Tower da business legendi. Asa e batumis umschule si savacro centri Metro City. Ხეს ბრალს აუყარებენ კვლადობის მცდელობაში ბრალდებულ არასრულწლოვანს. Პროცედურა დუშეთის დროებითი მოთავსების იზოლატორში დღის მეორე ნახევარში გაიმართება. ადვოკატი ირწმუნება, რომ მისი დაცვის ქვეშ მყოფი უდანაშაულოა, ბრალს არ აღიარებს და არც დაკავებული მოზარდი. სამართალდამცველებმა მეათე კლასელი ბიჭი დაჭრიდან რამდენიმე საათში დააკავეს. ამ დრომდე გრძელდება საგამოძიებო მოქმედებები ინცინენტში მონაწილე მოზარდებისა და მოწმეების გამოკითხვის პროცესი. 74 საჯარო სკოლის მოსწავლეებს შორის ჩხუბი ორი დღის წინ სასწავლო პროცესის დასრულების შემდეგ ავტოფარეხში მოხდა. დაპირისპირებაში 20-მდე არასრულწლოვანი მონაწილეობდა. დაჭრილია ერთი მოზარდი. ექიმების ინფორმაციით მისი ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა. Პაციენტი ორი დღის წინ იქნა მოყვანილი კლინიკაში მძიმე დაზიანებებით, მასიური სისხლდენით მუცლის ღრუში, სისხლის დიდი რაოდენობით დანაკარგით და მრავლობითი დაზიანებებით შინაგან ორგანოებზე. გადაუდებელი ოპერაცია ჩაუტარდა სასიცოცხლო ჩვენებით, მოხერხდა მისი სიცოცხლის გადარჩენა რთული ოპერაციის შედეგად. ამ ეტაპზე იმყოფება რეანიმაციულ განყოფილებაში.
Dreidan Brusselsi vizit sitzkeb sakartvelos sagareo sakmetam ministri. Ordriani vizitis paralelshi Ilia Darčiašvili shekhodebs gamartavs Evrokomisiaši da Evroparlamentshi. Gaimarteba pirispir molaparakebebi Evrokomisertan. Khvalo Ilia Darčiašvili Brusselis centralur moidanze meris istoriul shenobashi sakartvelos damoukvidebobis dghisadmi mizghnil ghonisdziebas daesreba. Ძალიან მნიშვნელოვანია, რომ საქართველოს ministri კიდევ ერთხელ ეწვია ბრიუსელს, გრძელდება ministris მაღალი დონის შეხვედრები ევროკომისიებთან. Თქვენ მოგიხსენებათ, რა უმნიშვნელოვანეს პროცესში ვიმყოფებით. ევროკომისია ამზადებს ეგრეთ წოდებულ ავის მოსაზრებას ჩვენ განაცხადთან დაკავშირებით. Შესაბამისად, ევროკომისრები ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებენ Eurocomisiei მოსაზრების ჩამოყალიბების პროცესში. America și Ertebuli Statabi, როგორც strategiul partnerului, მტკიცედ უჭერს მხარს საქართველოს, Ucraina და Moldova-ს ევროპულ მისწრაფებებს. Ამის შესახებ მორგი განცხადება სახელმწიფო დეპარტამენტში გაკეთდა. Უცხოების სპიკერის Ned Price-ის განცხადებით Washington-ი თბილისს, Kiev-სა და Kishinev-ს მათ მიერ დამოუკიდებლობის მოპოვების დღიდან უდგას გვერდით და ეს მხარდაჭერა მომავალშიც გაგრძელდება. America și Ertebuli Statabi, როგორც strategiul partnerului, მტკიცედ უჭერს მხარს საქართველოს, Ucraina და Moldova-ს ევროპულ მისწრაფებებსა და ევროპულ ამბიციებს. Am ქვეყნების მიერ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსის მიღების საკითხი მხოლოდ აღნიშნულ სამ ქვეყანას და ევროკავშირს ეხება. Თუმცა ჩვენ ამ გზაზე მათ გვერდით დამოუკიდებლობის მოპოვების დღიდან დღემდე ვიდექით და ამ თანადგომას გავაგრძელებთ. Moscova energoresursebis ieragat gamoqeneba vegar unda shezlos atsxadeb sheertebuli shtatebis sakhmtsipo departamenti. Ned Price ambobs rom kveqnebi arian valdebulebi sheamtsiron damoqidebuleba rusul energoproduktebze. Shtatebi miesalmeba evrokavshiris gadatsqotilebas kurieri ekspertebsats esaubra. Detalebs ukve David Nikuradze moguqoba Washingtonidan. Rusulii naftobis importi შემცირებაზე ევროკავშირის გადაწყვეტილებას დღეს შეერთებული შტატების ადმინისტრაცია გამოეხმაურა. Სახელმწიფო დეპარტამენტში ბრიუსელის ნაბიჯს მიესალმნენ და თქვეს, რომ მოსკოვმა ენერგორესურსების იარაღად გამოყენება ვეღარ უნდა შეძლოს. Upon countries around the world. Ქვეყნები მთელს მსოფლიოში ვალდებულები არიან შეამცირონ დამოკიდებულება რუსულ ენერგოპროდუქტებზე იმისთვის, რომ მოსკოვი ვეღარ ეცადოს ენერგორესურსების იარაღად გამოყენებას, რისკენაც არა მხოლოდ უკრაინაში, ევროპის სხვა ქვეყნებშიც ისწრაფოდა. ევროკავშირის განცხადება ამის განუყოფელი ნაწილია და ჩვენ ნავთობთან დაკავშირებით ევროკავშირის შეთავაზებულ აკრძალვას მივესალმებით. Ამ კუთხით ჩვენ მტკიცეზომები უკვე მივიღეთ. პრეზიდენტმა ბაიდენმა გამოსცა განკარგულება რუსული ნავთობის ბუნებრივი აირის, თხევადი გაზის და ქვანახშირის პორტის აგზავის შესახებ. Გაერთიანებულები ვართ იმ მიზნის გარშემო, რომ შევინარჩუნოთ ზეწოლა პრეზიდენტ პუტინზე და ყველა იმ პირზე, რომელიც ამომზე არის პასუხისმგებელი. Მივესალმებით ევროპელი მოკავშირეების და პარტნიორების ნაბიჯებს მათი ენერგიის რესურსების დივერსიფიცირებით რუსულ ნავთობსა და გაზზე დამოკიდებულება შეამცირონ. Administrației ევროკავშირის გადაწყვეტილების შექების პარალელურად ამერიკის ანალიტიკურ წრეებში დაიწყეს მსჯელობა, თუ რეალურად რა შედეგს მოიტანს ბრიუსელის ნაბიჯები და არის თუ არა ეს საკმარისი უკრაინაში რუსეთის ომის მანქანას მნიშვნელოვანი შემოსავალი მოაკლდეს. Ატლანტიკური საბჭოს ექსპერტები ევროკავშირის ნაბიჯს მნიშვნელოვან გადაწყვეტილებად აფასებენ, თუმცა ასევე აკვირდებიან მოსკოვის მიერ ახალი ბაზრების ათვისებას, მათ შორის ინდოეთში. The key here is to understand though that უმნიშვნელოვანესია იმის გაგება, რომ რუსეთმა ძალიან სწრაფად მოახერხა ინდოეთში ახალი ბაზრის ათვისება. დეკემბერში რუსეთი დღეში 45000 ბარელზე ნაკლები რაოდენობის ექსპორტს ახდენდა ინდოეთში. აპრილში კი ყოველდღიური ექსპორტი 700000 ბარელამდე გაზარდა და ეს შენარჩუნებულია. ექსპორტი გაზრდილია ჩინეთშიც, მაგრამ ინდოეთი პოლიტიკის რეალური ცვლილებაა. ანალიტიკოსები საჭიროდ მიიჩნევენ გარკვეულ საკითხებზე ინდოეთის დათანხმებას. Თუმცა ტრამპის ადმინისტრაციის დროს ინდოეთს ერთხელ უკვე შეჩერებული ჰქონდა იმპორტი ირანიდან. როდესაც ადმინისტრაცია ბირთვული შეთანხმების სამოქმედო გეგმას გამოეთიშა და ირანის ნავთობის სექტორს სანქციები დაუწესა. ამერიკელი ექსპერტები აუცილებლად თვლიან მეორადი სანქციების ამოქმედებას სანქციათა კოალიციის გარეთ მყოფი იმ ქვეყნებისთვის, რომლებიც რუსული ენერგორესურსების იმპორტს მოახდენენ. It is a big deal, but it's not everything. Ეს დიდი საქმეა, მაგრამ ყველაფერი არ არის, რადგან როგორც უკვე ვნახეთ, ემბარგო ნავთობის ფასსაძვირებს. Ფოკუსირება უნდა მოახდინოთ იმაზე, თუ რა არის ჩვენი მიზანი. უნდა შეწყდეს რუსეთში შემოსავლების შედინება. ამერიკის კომპონენტის ჩართვა გვჭირდება მეორადი სანქციების დაწესებაზე, რუსეთიდან ნავთობის გადაზიდვასთან დაკავშირებით იმ ქვეყნებში, რომლებიც სანქციების გაერთიანების მიღმა იმყოფებიან. ყოველთვის არის შესაძლებლობა ჩინეთმა, ინდოეთმა და თურქეთმა რუსული ნავთობის შესყიდვები გაზარდონ, მაშინ როდესაც ევროკავშირი
შეამცირებს. Because it's always possible, of course, that China and India, Turkey. ექსპერტების თქმით, სანქციებმა აღარ უნდა დააინტერესოს ქვეყნები რუსული ენერგოპროდუქტები იყიდონ. სანქციები კი რუსეთიდან ნავთობის გადაზიდვაზე ნებისმიერი მომსახურებისთვის უნდა დაწესდეს. იქნება ეს საპორტო სერვისები თუ დაზღვევა. წინააღმდეგ შემთხვევაში ენერგორესურსების სხვადასხვა ბაზრებზე მიწოდებით რუსეთი ისევ სარგებელს მიიღებს. Მადლობა, ეს იყო დავით ნიკურაძე ვაშინგტონიდან. Დარახდება უკრაინაში ომის 98 დღეს. სარაკეტო დარტყმები განხორციელდა სლავიანსკში, სევეროდონეცკსა და რაიგორდკაში. დაღუპულია 4 ადამიანი, დაშავებულია 10. ლუგანსკის გუბერნატორის ინფორმაციით, რუსული ძალები სევეროდონეცკის 70% აკონტროლებენ. ადგილზე მძიმე ბრძოლები გრძელდება. ოკუპანტებმა ქალაქში მდებარე ქიმიურ ქარხანაზე იერიში მიიტანეს. ხელისუფლება ადგილობრივ მოსახლეობას მოუწოდებს არ დატოვონ თავშესაფრები. რუსული ძალები 10 საათის განმავლობაში ბომბავდნენ ხარკოვის ოლქში მდებარე ზოლოჩივის დასახლებას. დაღუპულია 74 წლის ქალი, მძიმე დაშავდა 1 ადამიანი. რუსეთის თავდაცვის უწყების განცხადებით, მათ მარიუპოლში აზოვსტალის მეტალურგიული ქარხნის მიწისქვეშა ნაგებობების შემოწმებისას უკრაინელი სამხედროების 152 ცხედარი აღმოაჩინეს. სამინისტროს განცხადებით, რუსეთი უკრაინელი ბოევიკებისა და სამხედრო მოსამსახურეების ცხედრების უკრაინისთვის გადაცემას უახლოეს მომავალში გეგმავს. Mariupolში აზოვსტალის მეტალურგიული ქარხნის მიწისქვეშა ნაგებობების შემოწმებისას რუსმა სამხედროებმა იზოთერმული ავტომობილი აღმოაჩინეს, სადაც უკრაინის შეიარაღებული ძალების 152 ცხედარი იყო. შეგახსენებთ, რომ ტყვე დაყვანამდე აზოვის სარდლობამ საჯაროდ მიმართა ზელენსკის წაიღო გარდაცვლილთა ცხედრები, რათა ოჯახებს ისინი დაეკრძალათ კიევის რეჟიმის მიერ კონტროლირებად ტერიტორიაზე. თუმცა გვამების გადატანასთან დაკავშირებით კიევის რეჟიმისგან შემოთავაზება არ ყოფილა. დატყვევებული აზოვის ბოევიკების დაკითხვის შედეგად დადგინდა, რომ ცხედრების დანახვა განხორციელდა კიევის პირდაპირი ბრძანებით. რუსული მხარე აზოვსტალის ქარხნის ტერიტორიაზე აღმოჩენილი უკრაინელი ბოევიკებისა და სამხედრო მოსამსახურეების ცხედრების უკრაინისთვის გადაცემას უახლოეს მომავალში გეგმავს. Terei emzadeba Iziumisa da Slovianskis rayonebshi tavdasxmis gasaakhleblad. Donetskis mimartulebit rusuli zalebi atsarmoeben aktivur saartilleriyo tavdasxmebs Severodonetskisa da Bakhmutshi. Ოკუპანტები ცდილობენ სევეროდონეცკის დასახლებაზე სრული კონტროლის დამყარებას და ამ მიმართულებით მოქმედი თავდაცვის ძალების ქვედანაყოფების ალყაში მოქცევას. ისინი სივერსკისა და რაიგოროდოკის რაიონებში შეტევითი ოპერაციისთვის ემზადებიან. Როგორც კი რუსეთის წინააღმდეგ დაცებული სანქციების მეექვსე პაკეტი ამოქმედება, მეშვიდე პაკეტზე მუშაობა დაიწყება. ამის შესახებ უკრაინის პრეზიდენტმა მორიგ ვიდეო მიმართვაში განაცხადა. ვოლოდიმირ ზელენსკის თქმით, სამხედრო აღჭურვილობის რაოდენობით რუსეთის უპირატესობის მიუხედავად უკრაინის შეიარაღებულ ძალებს ფრონტის ხაზზე მნიშვნელოვანი წარმატებები აქვთ. Ჩვენ საბოლოოდ მივიღეთ კონკრეტული პასუხი ამ ომისთვის რუსეთის წინააღმდეგ სანქციების მეექვსე პაკეტის შესახებ. პაკეტი შეთანხმებულია, მისი ძირითადი მიმართულება ნათელია. ევროპის ქვეყნები შეთანხმდნენ, რომ მნიშვნელოვნად შეზღუდონ ნავთობის იმპორტი რუსეთიდან. პრაქტიკული შედეგი არის ათობით მილიარდი ევროთი ნაკლები, რომელიც რუსეთს ტერორის დასაფინანსებლად ექნება. ჩვენ ვაგრძელებთ რუსეთის წინააღმდეგ ამ ომის გამო ახალი შეზღუდვების შემუშავებას. როგორც კი მეექვსე პაკეტი ამოქმედება, მეშვიდე პაკეტის მომზადებას დავიწყებთ. თავისუფალ სამყაროსა და ტერორისტ სახელმწიფოს შორის არანაირი ეკონომიკური ურთიერთობა არ უნდა არსებობდეს. აქვე მინდა მივმართო უკრაინაში მყოფ ადამიანებს, რომლებიც ცდილობენ ჩვენი სახელმწიფოს შეიარაღებულ ძალებს მიუთითონ, როგორ არის საჭირო შეტევა ან მტრის განდევნა. უკრაინა ყველა აზრს პატივსცემს, მაგრამ უკრაინა უპირველეს ყოვლისა პატივსცემს თითოეული ადამიანის სიცოცხლეს და ეს აქსიომაა. უკრაინა არ დროს მოიქცევა ისე, როგორც იქცევა რუსეთი, რომელიც ხალხს ბრძოლის ჯოჯოხეთში აგდებს მხოლოდ იმიტომ, რომ მოსკოვს კონკრეტულ თარიღამდე გარკვეული ტერიტორიების ხელში ჩაგდება სურს. ამერიკის შეერთებული შტატები უკრაინას უფრო თანამედროვე სარაკეტო სისტემებს და საბრძოლო მასალას მიაწვის. ამ შესახებ ჯო ბაიდენი ნიუ-იორკ ტაიმსში გამოქვეყნებულ სტატიაში წერს. ამერიკის პრეზიდენტის თქმით, მისი მიზანია ეხილოს დემოკრატიული, დამოუკიდებელი, სუვერენული და აყვავებული უკრაინა, რომელსაც თავის დასაცავად და შემდგომი აგრესიის შესაკავებლად შესაბამისი რესურსები აქვს. ბაიდენი ხაზს უსვამს, რომ შეერთებული შტატები არაპირებს პირდაპირ ჩაერთოს რუსეთთან კონფლიქტში. პრეზიდენტის განცხადებით, შეერთებული შტატების ოფიციალური პირები ამჟამად ვერ ხედავენ იმის ნიშანს, რომ რუსეთი უკრაინაში ბირთვული იარაღის გამოყენებას აპირებს, თუმცა მისი თქმით, რუსეთის რიტორიკა ბირთვული იარაღის მუქარასთან დაკავშირებით საშიში და უკიდურესად უპასუხისმგებლოა.
28 წელი ქვეყნის და მსოფლიოს ყველა მნიშვნელოვანი ამბის ეპიცენტრში რუსთავი ორი დღეს იუბილარია. Ამბიციური გეგმები ტელეკომპანიის ისტორია 1994 წელს რუსთავში ერთ ოთახში დაიწყო და უკვე 28 წელია მაყურებელს ობიექტურ გადამოწმებულ და სანდო ინფორმაციას აწვდის. Ამ პერიოდის განმავლობაში ტელეკომპანიამ შეიცვალა არაერთი მფლობელი იყო სასამართლო პროცესები და მისი დახურვის მცდელობები, თუმცა ყველა ამ გამოწვევას რუსთავი ორმა ღირსეულად გაუძლო და ჩვენ ყველაც ერთგული მაყურებლის სამსახურში ვართ. Vegar vitru uqe miqirs datsla ramdeni tselia rats Rustavi ors var, tumtsa tu ar chavtlit chavardnebs ramdenime tsels, saerto jamshi uqe mesame 10 tsleuli gamots. Rat chekhba ras nishnavs chemtvis Rustavi ori. Rustavi ori chemtvis aris chem tskhovrebis didi natsili arxi, romelits qoltvis iqo qolaze operativuli pirveli samartliani inovațiuri. Rustavi ori aris. Pirul rândi, adgili sadat qvelaze met dros vatareb. Meore televizia, romelats sašvaleba momca, is risi gashukebats qvelaze metat miqvarda da miqvars samkhedro komplektebis da ase shemdeg, ro ramdeni 8 omi gadamiq. Praktikulad Rustavi ori aris tanamedrovo kartuli sakhmetsepo stoli kompaniya. Rațhleboda, care a neșit, rațhleboda, Rustavi ori. Sad, soplium nici nu obișnuiam, bă, rațhleboda, i-a cunoscut pe Rustavi ori. Premde este ea. Magitom a zis că ramde în jugul pe Ucraina și este etic cartul televizor, ce nu văd, este timașt abit ca va șuchet rusetis șecera Ucraina și. Tavori am înțeles, e clar, Rustavi ori, și da, e brunus magurebel. 1 ივნისი ბავშვთა დაცვის დღეა. Სოციალურად დაუცველი ბავშვებისთვის დახმარება იზრდება და ის 150 ლარი ხდება. Ამის შესახებ ნათქვამია ქვეყნის პრემიერ-მინისტრის მიერ ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით გავრცელებულ ტექსტში. ირაკლი ღარიბაშვილის ინფორმაციით, პროგრამა 215.000 მეტ ბავშვს ეხება, რისთვისაც სახელმწიფო 350 მილიონ ლარს გამოყოფს. Ჩვენი შვილების უკეთეს მომავალზე ზრუნვა, მათი განვითარების ჯანმრთელობის სრულფასოვან მოქალაქეებად აღზრდის პირობათა შექმნა, საქართველოს ძლიერების წინაპირობა და ამდენად ჩვენი ხელისუფლების Bisum tarosia amotsana natkomia socialur kselshi gartselebul ganatskhadebashi. Bavshta datsvis dges tbilisi gansakutrebuli samzadisia mzyuris kikuidzisa da godziashvilis sakhelobis skverebshi patarebistvis gasartobi da shemetsnebiti programebi moetsqoba. Iknebian mkhiaruli animatorebi bavshebs daurigeben tkbileus. Nini Kupradzea kurieris pirdapir etershi. Nini, sad imqopebi akhla shen ra khteba adgilze, igznoba tu ara sazaimo ganatskhoba. Pirul ივნისი ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღეა. Ამ დღეს განსაკუთრებულად ბავშვები აღნიშნავენ საქართველოში და არა მხოლოდ საქართველოში, მსოფლიოს არაერთ ქვეყანაში სხვადასხვა ღონისძიებებით. Ჩვენ ახლა ერთ-ერთ ლოკაციაზე ვიმყოფებით, წითელ პარკში, სადაც ამ დღის აღნიშვნა უკვე დაიწყო. Კონცერტი მიმდინარეობს, სადაც საბურთალოს რაიონის, კერძო თუ საჯარო სკოლების და ბაღების მოსწავლეები იღებენ მონაწილეობას. Მათ დაგეგმილი აქვთ არაერთი მუსიკალური ნომერი, ასევე საცეკვაო ნომრები. Გარდა ამისა, დღეს აქ არაერთი ღონისძიება არის დაგეგმილი, იქნება თეატრალური წარმოდგენები, ასევე იქნებიან ანიმატორები და ბავშვებისთვის საყვარელი ზღაპრის გმირები, რომლებიც მთელი დღის განმავლობაში ბავშვების განწყობაზე იზრუნებენ. Რა დღე არის დღეს? ბავშვის დღე. Და რა უნდა გააკეთო დღეს? Რა სადიღებ მონაწილეობას? Კონცერტზე. Უნდა იმღერო თუ უნდა იცეკვო? ვიცეკვო მილიონები. ბავშვთა დღე და ნინოობა. Დღეს რა უნდა გააკეთო აქ წითელ პარკში? ვიცეკვო. Გილაცავთ ბავშვთა დღეს. Მართლა? Დღეს ჩემ ძმას უნდა უყურო ზეინზე. გილაცავთ ბავშვობათა დაცვის დღეს. Გვაქვს ძალიან ვრცელი პროგრამა, სადაც ბავშვები წარმოადგენენ როგორც სასიმღერო ნომრებს, ასევე საცეკვაო ნომრებს წარმოადგენენ, როგორც ბაღები, ასევე სკოლები. გასართობი ნომრები იქნება, ასევე შემოტანილი გოგ ძალიან დიდი უზარმაზარი ბატუტები, რომლებზეც ისრიალებენ ბავშვები, აგრეთვე შემოტანილი გვაქვს ნაყინი, ბატიბუტი და ძალიან ბევრი სხვადასხვა საჩუქრებით გავისტუმრებთ აქედან ბავშვებს. Დღეს ეს ერთ-ერთი ლოკაცია, რომელიც თბილისის მერიამ ბავშვთა დღის აღსანიშნავად დაგეგმა, გარდა წითელი პარკისა, დღევანდელი დღეს აღნიშნავენ კიკვიძის და მზიურის პარკში. დღეს მთელი დღის განმავლობაში ამ ლოკაციებზე ბავშვთა გასართობი ღონისძიებები იგეგმება.
Padloba Ninik Upradzes, romelic pirdapir etershi gvertsoboda. Da, un polic mire biștiuleb, spaușta da cuis drei, tau da cuis minisma miulocam, baușeb tau da cuis uțcabam gorșierunului, tau da cuis academia și umasmința, muzar de bisport, ușe gibreb și academist Juncker, reptane, tacertne, care lui starta bisa sulebișem de gdaho polisam pe drei biștiuleb, saciu pe bida daiețe. Vezi, gori sam pe drei academia și, ce un umasmințlet, ce un idahu polic mire bis, ojahis eurep, baușeb, s-a dat ca un martet, hiarul tamașebi, ce un Ara Isrom, dres zrunaut, ce un igmire bisuilebze, da, ojahiste urebze, es procese ihneba și ucțevati. Ce un iheli supleba, salian gamurce ulat, izruneb, schaotuis, ce un idagopoli, igmire bisu, ojahiste urebze. Ce un aseu gegmautrom, cels, mouts, hot, sazaphulu, banaki. Salian gaur testa, minda, tau da susmini, salian didi madlovaga da uhado, ratarda, iuca, ce un imam abida, mokto, șansero, copilul, oit, hierulebi. Tau da cesa ministrom. Ძალიან ლამაზი დღე გვაჩუკა. Მინდა ყველა ბავშვს მიულოცა ბავშთა დაცვის დღე და უსურვო უფლისწყალობა და ბედნიერება. მინდა დღევანდელი დღე მიულოცა ყველა ბავშვს, ასევე მინდა თავდაცვის სამინისტროსაც მადლობა გადაუხადო, რადგან გაგვილამაზა ეს დღე. Bavșta da cu საერთაშორისო დღე მიულოცა პატარა მოჭადრაკეებს განათლების და მეცნიერების მინისტრმა მიხელ ჩხენკელმა ჭადრაკი სასახლეში ევროპის სასკოლო ჩემპიონატის პრიზიორებს მოპოვებული წარმატება მიულოცა. მომავალი სასწავლო წლიდან პირველკლასელები ჭადრაკ სავალდებულო საგნად შეისწავლიან. Ამ სიახლესთან დაკავშირებული დეტალები მინისტრმა ჭადრაკის ქართულ ჩემპიონებთან ერთად განიხილა. Ჭადრაკის ეროვნული ფედერაციის პრეზიდენტთან ბატონ გიორგაძესთან ერთად Patara მოჭადრაკეებს მიულოცეთ ბავშვთა დაცვის საერთაშორისო დღე. Როგორც მოგეხსენებათ, ჩემი ინიციატივით სექტემბრიდან ყველა პირველკლასელი ჭადრაკს როგორც აუცილებელ საგანს ისე შეისწავლის. Მე ძალიან მოხარული ვარ, რომ პირველკლასელები ეზიარებიან ჭადრაკის ულამაზეს სამყაროს. Მიულოცეთ ჩვენ პატარებს ევროპის სასკოლო ჩემპიონატის პრიზიორებს გამარჯვება. Მიულოცეთ ბავშვთა საერთაშორისო დღე და ძალიან სასიხარულო ამბავია მინისტრის გადაწყვეტილებით 1 სექტემბრიდან იწყება ჭადრაკში ჭადრაკის საავადმყოფო სწავლება. Სექტემბრიდან ვემზადები დიდი საჭადრაკოზე იმისთვის, როდესაც ყველა პირველკლასელი საავადმყოფო საგნად ისწავლის ჭადრაკს. Ჩვენთვის ეს დიდი გამოწვევა, დიდი პასუხისმგებლობაა და მჯერა ძალიან დიდი წარმატების. Ნიჭიერ ახალგაზრდა ხელოვანთა განათლების ხელშეწყობის მიზნით კულტურის სამინისტრომ კონკურსი გამოაცხადა. Ბიუჯეტი შეადგენს 200.000 ლარს და მისი მიზანია ხარისხიანი სახელოვნებო უმაღლესი განათლების ხელმისაწვდომობის უზრუნველყოფა. Თანამედროვე ხელოვნებაში მიმდინარე პროცესებთან ინტეგრირება. ნიჭიერ ახალგაზრდა ხელოვანთა მოტივაციის გაზრდა და პროფესიული განვითარების ხელშეწყობა. დღეს გამოცხადებული კონკურსის ბიუჯეტი გახლავთ 200.000 ლარი. Am concurs monetizare și uțiat. Საქართველოს მოქალაქე ახალგაზრდებს 18-დან 25 წლის ასაკამდე. Მეორე კონკურსი, რომელსაც ვაცხადებთ, გახლავთ ბავშვთა და სამაცნობო კერძო შემოქმედებითი სტუდიების ხელშეწყობა. Შემდგომი კონკურსი ასევე ეძღვნება ბავშვებს და წელს პირველად ცხადდება, ეს გახლავთ საბავშვო მუსიკალური და საბავშვო საბალეტო სპექტაკლების ხელშეწყობა. Катарში ქართული ღვინის ექსპორტი პირველად განხორციელდა. Катარის სადისტრიბუციო კომპანიის ქსელში 12 სხვადასხვა დასახელების ქართული ღვინო განთავსდა. Სულ მალე ქართული ღვინო განთავსდება დოჰაში არსებულ ხუთვარსკვლავიან სასტუმროებშიც და ალკოჰოლისთვის ნებადართულ სივრცეებში. Ქართული ღვინის კუთხე Катარში საქართველოს ელჩმა და სადისტრიბუციო კომპანიის აღმასრულებელმა დირექტორმა ერთობლივად გახსნეს. Катарის სადისტრიბუციო კომპანია ფლობს ექსკლუზიურ უფლებას კატარში ალკოჰოლური სასმელების ვაჭრობასთან დაკავშირებით. Შესაბამისად, დღეიდან ხსენებული კომპანიის ქსელში მომხარებელს ექნება შესაძლებლობა შეიძინოს 12 სხვადასხვა დასახელების ქართული ღვინო. Катарში ღვინის მოხმარება დაშვებულია მხოლოდ ხუთვარსკვლავიან სასტუმროებში. Საელჩო აქტიურად თანამშრომლობს ხსენებული სასტუმროების მენეჯმენტებთან და სულ მალე დოჰაში არსებულ უმეტეს ხუთვარსკვლავიან სასტუმროებში გამოჩნდება ქართული ღვინო. Ქართული ღვინო და კომპანია თელიანი ველი უკვე წარმოდგენილი არის ყატარის ბაზარზე. გრძელვადიანი მოლაპარაკებები წარმატებით დასრულდა.
სოფელ მარადისიდან დაიწყო საქართველოს USAID-ის კარტოფილის პროგრამამ წვანე გაჩერების ტური. პროექტის მთავარი მიზანი კარტოფილის სექტორის გაუმჯობესება. Ახალი მეთოდი განსაკუთრებით მორგებულია მცირე ფერმერებისთვის. მარადისში კარტოფილის გამრავლების სექტორი უკვე არსებობს, ის 10 ქალი ფერმერითაა დაკომპლექტებული. Სწორედ ეს მეწარმეები უზრუნველყოფენ საქართველოში კარტოფილის მაღალი ხარისხის თესლს. Კარტოფილის ჩითილის წარმოება არის აბსოლუტურად ინოვაციური მიდგომა და მეთოდი მსოფლიოში ინოვაციური, რომელიც სულ 3 წლის წინ გამოიგონეს ჩვენმა მეცნიერებმა. Საქართველოში მისი დანერგვა დაიწყო 2019 წლის ბოლოდან და დღეს უკვე ძალიან პოპულარულია ეს ტექნოლოგია. 10 ქალბატონი აწარმოებს კარტოფილის ჩითილს ჩვენი დახმარებით. Თუ იყო მოსავლიანობა დაახლოებით 7-8 ტონა, მაქსიმუმ 12 ტონა, ჩვენ შარშან და იმის წინ უკვე მივიღეთ 40-45 ტონა ჰექტარზე. Მოხარული ვარ, რომ ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა ხელი შევუწყოთ სოფლის მეურნეობის განვითარებას და ახალი ტექნოლოგიების დანერგვას. USAID კარტოფილის პროგრამის ძირითადი პრიორიტეტი ფერმერებთან თანამშრომლობა, მათთვის შემოსავლის გაზრდა და ახალ ბაზრებზე გასვლა. საქართველო თითქმის თვის უზრუნველყოფილი არის კარტოფილით, მაგრამ გაგვაჩნია გაცილებით მეტი პოტენციალი კარტოფილის წარმოებისა. ინოვაციური მიდგომები სწორედ არის ხელი შეწყობა იმის, რომ ჩვენ პროდუქცია გავზარდოთ და დავაკმაყოფილოთ არა მარტო ადგილობრივი ბაზარი, არამედ გავიტანოთ საზოგადოებით. Ქართველმა ძალოსანმა კახი ასანიძემ ტირანაში მიმდინარე ძალოსანთა ევროპის ჩემპიონატზე ვერცხლის მედალი მოიპოვა. ასანიძემ ატაცში 150 კილოგრამი მეორე ცდაზე დააფიქსირა და მცირე ვერცხლის მედლის მფლობელი გახდა. 21 წლის სპორტსმენმა მცირე ბრინჯაოს მედალი დაისაკუთრა აკვრაში, სადაც მისი საბოლოო შედეგი 176 კილოგრამი იყო. ორჭიდის ჯამში ქართველმა ძალოსანმა 326 კილოგრამი დააგროვა და მეორე საპრიზო ადგილზე გავიდა. Გამოფენა სპორტ ფოტო 2022 წლიდან თბილისში უკვე მერვე ტარდება. ტრადიციული პროექტი ფაბრიკის საგამოფენო სივრცეში მიმდინარეობს. წარმოდგენილია გასული წლის 140 ფოტოკადრი. სპორტ ფოტოს მიზანია გამდვილი წლის მნიშვნელოვანი სპორტული ფოტომატიანის შექმნა, სპორტული ფოტოგრაფიის პოპულარიზაცია და ამ სფეროში ახალი თაობის მოზიდვა. ფოტოგამოფენა თბილისის მერის ფინანსური მხარდაჭერით ტარდება. Კიდევ ერთხელ გავიხსენე ჩვენი გამარჯვებული სპორტსმენები, ნამდვილად ის წარმატება ჰქონდა ზაფხულის ოლიმპიურ თამაშებზე, ზამთრის ოლიმპიურ თამაშებზე, ეს შედეგები ფაქტობრივად არ დაგვიდია და ეს ძალიან დიდი მიღწევა. მძიმე ორი წლის მერე, რაც COVID პანდემიასთან იყო დაკავშირებული, ჩვენ როგორც იქნა შევძელით და გავაკეთეთ ესეთ ხალხმრავალი ღია გამოფენა. მერვე გამოფენა არის ამ სახით, ტრადიციულად სპორტფოტოს სახელით გამოიცემა მალე მერვე კატალოგი. წელს ახლე გვაქვს ის, რომ ოლიმპიური კომიტეტი არის ჩვენთან ერთად, მან წარმოადგინა სწორედ ფოტოების ერთი ნაწილი ტოკიოს ოლიმპიური თამაშებიდან.